انا نسيت ديقاويت فوت شي لبوس parlamento والله ما ديقاويت ايش هي صار ما غير كواليفيكاسيون في البرلمان تو اشيت اس راه problema ايي صار مطلع واخو سويب شي شنلوبه شنلوبه شيكنوا صار دمتبت 1500 2000 سمشاوات كده مرتو صار سموشاو ساوتسبوت كدا يقول دمنلبي ساتسوداوات ქუთაისში დადიოდა ბაზარზე და ქუთაისში ვისრაფული ქონდა ისე რომ დემილების მიეცათ იმ ბაზარში მართლა კაპიკ და დარჩენილი საზოგადოება ზოგი მიწასამუშაებდა ზოგი სამადლოთ აი დარჩენილ აბაზანებში ძალიან საცუდავად იყვნენ და არიან ჯერ კიდევ რა მაგრამ ნახეთ როგორი იმედიკაცია როგორი პოლიტიკაა რომ მუშაობის და ჩვენ აი სტრაფი ელმავალით უახლოეს წლებში გამოაცხადეთ აქ ამათ მუშერობიდან სიღარიბე და დაწყობრული რა მასში თუ ყველაფერი ზუსტად ისე წავიდა როგორც იყო წავაუცილებლად იმიტომ რომ ამდენი წელი საათი გეგონება გაჩერდა წყალტუბოში, ყველაფერი გაჩერებული, ყველაფერი მიკიდო ვარისობს. და ყველაფერი ერთად არის პარლამენტი, აეროპორტი, გზები, წყლის თლიანი რეაბილიტაცია, ინვესტორები, რეაბილიტაცია წყალტუბოს როგორც ქალაქის კოდიფიკაცია, ყველაფერი ამ ელემენტები ყველას თავის მოზაიკა აქვს დაწყებული, მართლა აი დიდი შენებობები და დამთავრებული შადრევლებით და ფასადებით და რაღაცებით და აეროპორტ და პარლამენტ და თამთერე პატარა რაღაცა ცირე ბიზნესის წესხებით ყველაფერი ერთად ქმნის ამ მოზაიკას რომელსაც რო უნდა გამოგიყვანოს ამ უბედურებიდან. ნახეთ რა საოცრება ეს, რა სილამაზე არის და როგორ განადგურებული იყო. ყველაფერი აყრილია, ყარები ჩამონგრეული, იატაკი, ჭერი, ყველაფერი ანგრეულია, მაგრამ დღეს ნახეთ რომ გავხსენით პოპიტნარში პირველ რეისებს მოაწერეთ ხელი. ეს ნიშნავს იმას, რომ მთელი საქართველო ამოძრავდება, მთელი მსოფლიოს მნიშვნელოვანი ნაწილი დაიძრება ქუთაისისკენ და წყალტუბოსკენ. ეს იქნება ახლა რასაც უყურებთ, წყალტუბოს ინტერკონტინენტალი, ახლა მოლაპარაკებს საწარმოებით. ესე იგი, ვინ იოცნებებდა როდესმე რომ ამ დანგრეულ ღვთის მიუწყებელ ადგილას ჩამოვიდოდა ინტერკონტინენტალის ბრენდი ან ვინმე ეგეთი და გააკეთებდა და ეს რაც კეთდება, ეს იქნება აი თავს დავდებ ორ წელიწადში ყველაზე მაგარი სასტუმრო თელ აღმოსავლეთ ევროპაში. არსად არც პოსაბჭო სივრცეზე, არც კალოვი ვარში, არც უნგრეთში, არსად სკავსი ხარისხის არაფერი არ იქნება. მხოლოდ საქართველოში, მხოლოდ იმერეთში, მხოლოდ ქუთაისის გვერდზე, მხოლოდ წყალტუბოში. და რა თქმა უნდა, ეს ხუთვარსკვლავიანი ძვირი სასტუმროა, მაგრამ ეს ხო ხალხის უსკეთება რომ ეს გარშემო. ხალხი არის წარმოუდგენელ გაჭირებაში, წყალტუბოში რომ გაჭირება ეგეთ იშვიათად სადმე მინახავს. ეხა წყალი კეთდება ყველგან, გაზი შევიყვანეთ ყველგან, გზები მოყავს ყველგან, ქუთაისის პარლამენტი არის აქედან რამდენიმე კილომეტრში, გამოაცოცხლად მოძრაობაში მოიყვანა აქაურობა, გაჩნდა იმედი. დღეს დაიწყო ფრენა ჩოულებრივ ხალხს რომ მიუწვდება ხელი ისეთი ფასებით, დაიწყება უბრალოდ სექტემბრიდან, მაგრამ დღეს მოეწერა ხელი და ეს სასტუმრო არა მხოლოდ დაასაქმებს აქ ხალხს, არამედ ამ სასტუმროსში ამ და სხვა სასტუმროებში ჩამოსული ხალხი გავა დაჭდება. ეხა პარკებს ვაკეთებთ, ვაკეთებთ სპეპს იქ, წყალ აბაზანებს ვაღდგენთ, ბალნეოლოგიურ კურორტებს ვაკეთებთ ყველგან. ახაც შემოყავთ წყალი, მაგრამ ხალხისთვის საჯარო სივრცეში საჯარო პარკები კეთდება და იქ იქნება პარკი ყველა ძირითადი აბაზანები. და ეს ხალხი ვინც აქ ჩამოვა, ასობით ათასი ადამიანი გავა აქ, წავა სათაფლიაში, წავა პრომეთეს ღვიბეში, წავა ვანის გათხრებს ნახავს, წავა საირმეს დაათვალიერებს, ქუთაის მოივლის და გააოსებს ქუთაისის ცენტრალიანა და ქუთაისის ბაჩორის ქუთაისის გარეულებს დაათვალიერებს, სადაც პარლამენტია, სამტრედიისკენ წავა, ზესტაფონისკენ წავა, ერთ სიტყვით და ფულს დახარჯავს ყველა მიმართულებ. ჩვენ ოჯახებში შევა, განსაკუთრებით ყველაზე გაჭირებულებში, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება. ამიტომ ეს არის ორ თვე, ეხა დაიწყო ეს სასტუმრო უახლოეს კვირეებში, რამდენიმე კვირაში ყველაფერი ჩაჯდება წყალტუბოში ხარაჩოებში. რაც ჩვენ როდისმე გვეკეთებია სიღნაღში, მესტიაში, თბილისის ცენტრში, ცხეთაში, ეხა კახეთში ვაკეთებთ, აი იმ მთელი იმ გამოცდილების გათვალისწინებით ყველაზე მაგარი გაკეთება აქ. და რაც უფრო მეც ვაკეთებთ, მით უფრო მეც ცოდნას ვიძებთ და მით უფრო კარგად გამოგდის. და ეს იქნება არა მხოლოდ საქართველოსი, არამედ ევროპის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ადგილი, საქართველოს მთავარი ტურისტული სიამაყე და ასევე იმერეთის მთავარი ასევე ერთ-ერთი შემოსავლის წყარო და გარშემო ხალხის მიწაქცევა.